ჯერ მოგვიწია აქ მოსვლა. მოვედით აი ისე რადგან აღმოჩნდა რომ თორმე ის დაბირება რაც ზაზა ხატიაშვილმა გააკეთა გუში პირადად ჩესმება პირადად ამახალგარდების თქვა და ბევრი იმენ კიდე სვანი აქ აღმოჩნდა ყოველივე ეს ტყუილი გუშინ როდესაც ჩვენ მოვედით და გავაპროტესტეთ ფაქტი რომ ზაზა ხატიაშვილი ებით თუ მეგლეთ იცავდა გოგაონიანს მან გააკეთა განცხადება რომ ის ისავდა ადვოკატ ონიანს, რომელიც თურმე დააკავეს წესების დარღვევით, ის არის ნაცემი, ნაცამები. გუშინ ექსპერტიზამაც დადო დასკვნა, ისი მეუღლის ჩანაწერებიც არის, რომ ყველანაირი პროცედურის დაცვით არის დაკავებული და ის არ არის ნაცამები. მე მას ბატონ ზაზას გუთხარი, რომ პასუხისგებელი იყო თუ არა მის განცხადებაზე. მან თქვა კი, მან საზოგადოებას უნდა მოუხადოს ბოდიში იმ პროტესტის გამოწვევის გამო. მისმა განცხადებამ რო გამოიწვია ამ ადამიანს როგორც ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეს არა აქვს უფლება გააკეთოს ისეთი განცხადებები რომ საზოგადოებაში გამოიწვიოს პროტესტი და გიგი უგულავას და ნაციონალური მოძრაობის სხვა წევრებს მისცეს საშუალება რომ პოლიტიკური სარჩული დაუდონ გოგაონიანის დაკავებას გოგაონიანი კიდევ განმარტავ არის კრიმინალი რომელიც წლების მანძილზე არ ბევდა და აწიოკებდა საზოგადოებას საზოგადოებას არა აქვს უფლება იწოდებოდეს